გამარჯობა, ნუ ირაკლი მაგობა. Სალამშობის, ჩართვისთვის და თუ შეიძლება რომ თქვენს მოგცა ამ საღამოს შეფასების შესაძლებლობა მართულმა პარტიამ თავისი ბოლო აკორდების და როგორი იყო ეს მაჟორული თუ უფრო მინორული? Პირველი დავიწყოთ იმით რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე ყოველდღიური დღე ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში, როდესაც თითოეული ჩვენთაგან საზოგადოების ყველა წევრს მოუწევს განსაკუთრებული არჩევანებზე გაკეთება. Имистус, რომ ჩვენი ქვეყანა წავიდეს წინ და არ დარჩეს იმ ჭაობში, რომელიც ახლა მიყოფებით, ან არ წავიდეს თუნდაც უკან. ბატონ ივანიშვილის გამოსვლა მე პირადად ძალიან მომეწონა. Ეს იყო მანიშნებელი იმისა, რომ ის შეგუებულია მარცხს. Ეს იყო ფაქტიურად კაპიტულაციის დამადასტურებელი გამოსვლა. Ეს ეტყობოდა მის გზავნილის შინაარსაც, ეს იგრძნობოდა ეს მის ხმაშიც, იგრძნობოდა მის სახეზეც. Ზოგადად მისი გამოჩენა განსაკუთრებით ბოლო წუთს და ბოლო წამს უკვე არაფრის მომცემი და არაფრის მნიშვნელი არ იყო განსაკუთრებით ქართული ოცნების აქტივისტებისათვის, რომლებსაც სტიმული უნდა ყოფილიყო რომ გასაკვირული რაღაც სიმხნევე შეეტანათ მათ აქტივობაში, მაგრამ ყველამ კარგად დავინახეთ. Თუ ვინმე სამეს ინტუიციურად გაიგება პოლიტიკაში მithumetes და ესეთი საჯარო გამოსვლებისას, აშკარად დამდასტურებელი იყო მისი გამოსვლა იმის რომ ის შეგუებულია მარცხს. ზოგადად ერთი რამ ცალცახაა რომ ცვლილება იგრძნობა აბსოლუტურად ყველა სფეროში. Абсолютно ყველა სოციალურ ჯგუფში. Იქნება ეს ჩინოვნიკის სახელმწიფო ბიუროკრატიის მოხელე, იქნება ეს სხვა ტიპის რაღაცა სოციალურ ჯგუფის წარმომადგენელი, იქნება ეს ოპოზიციის მხარდამჭერი თუ ვინც არ უნდა იყოს. მათ შორის განსაკუთრებით ემიგრანტებში თავისთავად, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ, რომ შორიდან უყურებენ ოვლენებს, მაგრამ აშკარა ცვლილება. ხვალ მოგვიწევს ჩვენ განსაკუთრებული არჩევანის გაკეთება და მინდა მიმართოთ ჩვენი საზოგადოების ყველა წევრს. Им шишит, რომ თითქოს შეიძლება კოვიდის გამო ჩვენ საფრთხეში ჩავიგდოთ ჩვენი თავი და არ მევიდეთ არჩევნებზე, ჩვენ გამოვიწევთ სხვა საფრთხეს. Გაცილებით უფრო მაღალ საფრთხეს ჩვენი მომავლისათვის, ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის, ჩვენი შვილების მომავლისათვის, ამიტომ ერთ დღეს განსაკუთრებით რაღაცა ერთი საათი თუნდა გავიჭიროთ ყველამ და მივიდეთ საარჩევნო ყუთებთან, რათა გავაკეთოთ ისტორიული არჩევანი. ბატონო ირაკლი, აი ყველა აღნიშნა თითქმის ვისაც დღეს ვესაუბრეთ და არა მარტო დღევანდელ ეთერში, რომ ქართულ ოცნებას პრაქტიკულად არ ქონია დაპირება. Арц ერთი დაპირება არ ქონია ისეთი რომელიც ამურჩეველს აი ძალიან კაფიოდ ჩაუჯდებოდა გონებაში. Აი რის იმედად ამბობს ქართული ოცნება რომ ის მოიგებს ამ არჩევნებს? Აი რას ეყრდნობა ამ შემთხვევაში თქვენი აზრით? Ერთადერთი ცოტა ისეთი აი მსუბუქი გზავნილი, ოღონდ არა ისეთი მკაფიო და მკაცრი როგორც 2018 წელს იყო, შეინიშნებოდა ის რომ აი თუ არა ჩვენ ისევ ისინი მობრუნდებიან, მაგრამ საზოგადოებას აღარ ჯერა ამის რომ ისინი მობრუნდებიან. პირიქით, იმდენად მრავალფეროვანი გახდა პოლიტიკური სპექტრი და იმდენად მრავალფეროვანი გახდა ის არჩევანი, რომელიც საზოგადოება უნდა გააკეთოს, რომ აღარ არის ესე რომ თუ არა ჩვენ მოდიან ისინი, ვერ მოდიან, გამორიცხულია, იმიტომ რომ არავის არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ შესწევს იმის უნარი რომ ერთპიროვნულად დააკომპლექტოს მთავრობა. Винмес რომ გაუჩნდეს კიდეს თავში აზრად რომ სიტყვაზე ჩვენ დაგვაბრუნოს წარსულში და წარსული შეცდომების გამეორება შეეცადოს, ძალიან ბევრი ვართ პოლიტიკურ სპექტრში ისეთი ადამიანები, რომელიც ამ ყველაფერს შევეწინააღმდეგებით და ეს არავის არ გამოუვა და არც არავის არ აქვს ამის სურვილი არ ჩანს ესე. იმიტომ რომ შეუძლებელია ერთობლივი სინერგიის გარეშე, კოალიციური მართლობის გარეშე, პასუხისმგებლობის განაწილების გარეშე ჩვენ შევძლოთ ქვეყნის მართვა. ყველა პოლიტიკურ პარტიას ძალიან ქალბატონი ბურჯანაძეს ბზანებდა. Ერთად აღებულს აქვს იმის დაბალანსების საშუალება სხვა პოლიტიკური, მთავარი პოლიტიკური და ოპოზიციური ძალის ხმებისა, რომ აღარ იყოს ეს საფრთხე, რასაც ბატონ ივანიშვილი წეგან ხალხს უსვავდა, მაგრამ თვითონაც აღარ ჯერა ამის. Ჩვენ გვახსოვს მისი განსაკუთრებული რამდენიმე დაპირება. დაპირება იყო, რომ მეოთხე წელი იქნებოდა განსაკუთრებით კარგი. დაპირება იყო, რომ ევროპას გავაოცებდით დემოკრატიით. დაპირება იყო 2018 წელს, რომ ერთ წელიწადში ყველაფერს გამოასწორებდა. Арც ერთი დაპირება არ შესრულდა და შესაბამისად ახალი დაპირება რომც გაეცათ მას, რომც გაეცა მას დღეს, არავინ ამას აღარ დაიჯერებდა. ყველაფერს თავის ძროზე ყავლი გაზდის და ბუნებრივია ქართულ ოცნებამ თავისი რაღაც რესურსი ამოიღო. მესმის, აი თუ კი ეს ასე მოხდა ბატონო ირაკლი, გარანტიები ივანიშვილისთვის, აი ეს საინტერესოა. ივანიშვილისთვის, რომელსაც აი ეს კაცრად აკრიტიკებდა ქუჩიდან თუ პარლამენტიდან ოპოზიცია. აი მაინტერესებს როგორ ხედავთ შემდეგ პროცესს, თქვა ოპოზიციაში გადასული ივანიშვილი ან პოლიტიკიდან საერთოდ წასული ივანიშვილი. რევანში და შურისძიება, რომელიც აი სულ მათ გამოსვლებს გაზდევს თან. როგორ უნდა წარიმართოს შემდეგ პროცესი, რომ არ მწავიდეთ ისევ იმავე წრეზე, როდესაც ლაპარაკი იქნება პოლიტიკურ დევნაზე, მიკერძოებული სასამართლოს მიერ გამოტანილ გადაწყვეტილებებზე. აი რა ხდება ახალი მთავრობის დაკომპლექტებიდან მეორე დღეს? პირველი, ამ რევანშს თუ ვინმე მართლა შეიძლება თავში გაუჩნდეს ასეთი სურვილი, არაფერი კარგის მოტანა ჩვენი ქვეყნისთვის არ შეუძლია და ყველას გათავისებული გვაქვს, ყველას ამ შემთხვევაში უმრავლესობას გათავისებული გვაქვს, რომ არანაირი რევანში არ იქნება და არანაირი რევანში
არიქნება განსაკუთრებით გამოწეული იქნება რომ წარსულის რევანშებმა გარკვეული დასკვნები გაუკეთებინა და ვნახეთ რომ ეს არ არის კარგი. მეორე, განსაკუთრებული გარანტიები ბატონ ივანიშვილს თვითონ შეუძლია საკუთარ თავს მისცეს ერთი მარტივი თამაშის წესით რომ ხვალ მშვიდობიანად ჩატარდეს არჩევნები და მის გადავიდეს ოპოზიციაში. როგორც ამას საზოგადოება მოითხოვს და რა სიტყვაზე ჩემი რაღაც სურვილი თუ კაპრიზის შედეგი არ არის. დე. Тут из гадады сопозиция шида цивилизованный тамаши с этим вагзелеп тертвента уртертоба зунобриви аранаир реванши сурули асави аравис ар гаучдеба да митуметэс ერთი მარტივი დასკვნა ყველამ გავაკეთეთ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში სახელმწიფო ინსტიტუტების რევანშისთვის გამოყენება საბოლოო ჯამში ავტომატურად იწევს ერთრამეს რომ ხვალ რევანშის ობიექტი შეიძლება შენს გახდე პირადად მე მაგალითს ახლა ამხელა ის გადავიტანე მთელი წლების განმავლობაში ერთ ხელისუფლებას თანაზაპირისპირებული ვიყავი მეორე ხელისუფლებას თანაზაპირისპირებული ვიყავი და თუ ეს არ დამთავრდა ერთხელ და სამუდამოდ და ჩვენ არ მივეჩვიეთ ცივილიზებული თამაშის წესებით ერთმანეთთან ურთიერთობას და კანონის საფუძველზე აგებული ურთიერთობებით ერთმანეთთან ურთიერთობის გაგრძელებას ну ახლა ეს ქვეყანა თითქოს ვერ გადაიტანს ამ წყებს და ვერ გაგრძელებს ანუ პრაქტიკულად ძველი მოთამაშეებით მაგრამ ახალი ფურცლიდან წარმოგიდგენიათ ქართული პოლიტიკა თუ კი ხელისუფლება შეიცვალა. იცი რა, მე ერთი რამის თქმა მინდა და მინდა ამ არჩევნებს, ამ არჩევანის გაკეთებისას ვთხოვო რომ ყურადღება მიაქციოს მთავარ არის. თუ ვინმე საქართველოსი პოლიტიკური ლიდერებს გულისხმობ, აქვს ამბიცია იმისა რომ გამოცდილებას დააგროვა და საქმის კეთების უნარიც გააჩნია, ერთ-ერთი მათ შორის მე ვარ და ძალიან ბევრია დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში ასეთი ადამიანები, ვინც წარსულის გამოცდილებით მართლა შეიძლება ისეთი რაღაც განსაკუთრებული უნარჩვევები რომ ქვეყნის მართვასაც თავს გაართმევს და რეფორმების გატარება შეუძლია და ინსტიტუციების შენელობა შეუძლია. ბევრმა ესეთმა ადამიანმა უნდა შექმნათ ისეთი სინერგია და ისეთი კოალიციური ერთობა, რომ ამ ყველაფერმა უნდა მოიტანოს პირველ რიგში კრიზისიდან გამოყვანა, მეორე გარკვეული სახის პოზიტიური გზავნილის გაგზავნა საერთაშორისო თანამეგობრობისადმი, რომ ჩვენ მათგან მისაღებ დახმარებებზე ვართ დამოკიდებული და მივიღოთ ასეთ ტიპის დახმარება და განსაკუთრებული მხარდაჭერა, განსაკუთრებით საგარეო საფრთხეები, რაც მომდინარეობს ჩვენს წინააღმდეგ ამ ყველაფრის გასანეიტრალებლად. ერთპარტიული მართლობა ინსტიტუციების გაძლიერებით ძალაუფლების დაბალანსება. დაბალანსება აუცილებლად და პირველ რიგში სასამართლო უნდა გაოთავისუფლოთ პოლიტიკური თანხისაგან ეს ერთი და მეორე უნდა შექმნათ ერთმანეთთან ურთიერთობების ის მოდელი რომელიც ხვალ ზეგ მაზეგ ხელისუფლების შემდეგი ცვლილების ან შემდეგი ცვლილების დროს გახდება მისაბაძი და მოდელური იმიტომ რომ ახლა ჩვენ ნახეთ 2003 წლის ცვლილებას ნახეთ 90-იანებში ერთმანეთს როგორ ესორთიარას ნახეთ 2012 წლის ცვლილებას გაცილებით სხვა ტიპის ცვლილება უნდა მოხდეს ხვალ და ზეგ 1 ნოემბერს, როდესაც გაიგვიძებს ქვეყანაში დაასრულდეს ისეთი სიმშვიდე და ისეთი გარემო, რომ გავაგრძელოთ ნორმალური თანაცხოვრება. მე მინდა ყველას ერთი პატარა რეპლიკა ყველას მინდა უთხრა, რომ უკეთესი მომავლის და ცვლილების მოტანა შეუძლია მრავალპარტიულ მართველობას, შეუძლია პატარა პარტიების კარგ წარმომადგენლობას პარლამენტში. ჩვენ ბევრი ადამიანი წარმოადგენთ პატარა პოლიტიკურ პარტიებს და ასეთმა პარტიებმა უნდა განაპირობონ მეტი სიმშვიდე. მე მინდა რომ ვთხოვო ყველას რომ ხმა მოგცენ ჩვენ 17 ნომერს გამარჯვებული საქართველოს თელქვეყნის მასშტაბით, სადაც წარმოადგენელი ვართ. დიდი მადლობა ირაკლი ოქროაშვილი, გამარჯვებული საქართველოს.